მოგესალმებით ბათუმის ხელოვნების მუზეუმიდან. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მხატვარ ნიკოლოზ კოკაიგნატოვზე, რომელიც დაიბადა 1925 წელს 29 ივლისს თბილისში. ის იყო მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის ხელოვნებისა და კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი. მისი ფრესკები, გრაფიკული და სცენოგრაფიული ნამუშევრები დიდი პოპულარობით სარგებლობდა როგორც საქართველოში, ასევე მის საზღვრებს გარეთაც. კოკაიგნატოვი სწავლობდა თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში. ნიჭიერმა ახალგაზრდამ საზოგადოების ყურადღება სადიპლომო ნამუშევრების შექმნიდანვე მიიპყრო და 1962 წლიდან კოკაიგნატოვი ჩაება საგამოფენო საქმიანობაში და გახდა მხატვართა კავშირის წევრი. მისი მრავალმხრივი შემოქმედება მოიცავს მრავალ სფეროს. იგი ერთნაირი წარმატებით მუშაობდა დაზგურ ფერწერაზე, გრაფიკასა და ილუსტრაციაზე, მოღვაწეობდა ასევე თეატრში. იგნატოვი ამბობდა, რომ ფანტაზია ტილოზე უსასყო და უკიდეგანო შეიძლება იყოს. მისი ნამუშევრებიდან მნიშვნელოვანია მთაწმინდის დარბაზში განთავსებული პანო ფიროსმანის მონატრება, რომელიც მან 1962 წელს მოხატა. 2002 წელს კი სიმეტრიულად ამოჭრეს და მოიპარეს ფრესკის ნაწილი, სადაც ფიროსმანი იყო გამოსახული. კოკაიგნატოვის ნამუშევრები დაცულია საქართველოს ხელოვნების მუზეუმში, ეროვნულ გალერეაში, ასევე საზღვარგარეთის კოლექციებში. ჩვენს მუზეუმში კი გვხვდება კოკაიგნატოვის ნამუშევარი მხატვრის სახელოსნოში. საქართველოს სახალხო მხატვარი, რუსთაველის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი და პროფესორი კოკაიგნატოვი გარდაიცვალა 2002 წელს. მადლობა ყურადღებისთვის, გვეწვიეთ მუზეუმში.